გესალმებით. დღეს ხუჩაბათია და რადიო სამხრეთის კარჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვიჩეს. მე კი გადაცემის წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებ ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებაზე, თუ რა არის მისი გამომწვევი მიზეზები, როგორ ხდება მკურნალობა, რა დროს უნდა მიმართოთ ექიმს. რამდენად საშიშია კორონავირუსით ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების მქონე პაციენტებისთვის, ანუ კორონავირუსი რამდენად საშიშია. გადაცემაში დღევანდელ ამ საკითხებზე სასაუბროდ მოვიწვიეთ და საინტერესო რჩევებს მოგვცემს აბასთუმნის ფილტვის ცენტრის დირექტორი რევაზ ჟღენტი. მოგესალმებით ბატონო რევაზ და მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით ნუკა, მივესალმებით თქვენს მსმენელს, დიდ მადლობას მოახსენებთ ეთერში მოწვევისათვის და სათვა შეძლებს დაგვარათ, დავაკმაყოფილო თქვენი ინტერესი და გავცე პასუხები თქვენთვის საინტერესო შეკითხვებზე. Კიდევ ერთხელ მადლობა ბატონო რეზო. პირველ რიგში რომ ავხსნათ ზოგადად რა არის ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება და რა არის მისი გამომწვევი ძირითადი მიზეზები. ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება უნდა მოგახსენოთ, რომ ბოლო ათწლეულების ერთ-ერთი ვერაგი დაავადება, რომელმაც სამწუხაროდ თავისი ლეტალურობის მაჩვენებლით, ანუ სიკვდილიანობის მაჩვენებლით მთელ მსოფლიოში უკვე გადაინაცვლა მოწინავე პოზიციებზე, მეორე, მესამე ადგილზე გადავიდა და ზოგიერთი სტატისტიკით წინ უსწრებს ისეთ პათოლოგიებს, როგორიც არის ონკოლოგიური პათოლოგიები, გულ-სისხლძარღვთა პათოლოგიები და ძალიან აქტუალური არის მთელ მსოფლიოსათვის, მთელ მსოფლიოს მოსახლეობისა და ჯანდაცვისათვის დიდ გამოწვევას წარმოადგენს. ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, ეს არის ძირითადად ქრონიკული ანთება ფილტვის ქსოვილის. იგი აზიანებს ცენტრალურ და პერიფერულ სასუნთქ ქსელს, ფილტვის პარენქიმას, ალვეოლებს, ალვეოლები მოიხსენებათ, ეს არის მცირე ბუშტუკები ფილტვის ქსოვილში, რისგანაც შედგება პარენქიმა, ანუ ფილტვის ძირითადი ქსოვილი და სადაც ხდება აირთაცვლა, ანუ მოხმარებული ნახშირორჟანგის გამოყოფა და ორგანიზმისათვის აუცილებელი ჟანგბადით გაჯერება სისხლის. ეს ხდება ამ, როგორც მოახსენებთ, ამ ალეოლების დაზიანება და ასევე სისხლძარღვოვანი ქსელის დაზიანება, რომელიც არის მემული მთელ ფილტვის ქსოვილზე, სასუნთქ გზებზე. ეს არის, როგორც მოახსენებთ, ქრონიკული ანთებადი პროცესი და იწვევს ამ სასუნთქი გზების დაზიანებას, რაცაც საბოლოოდ მივყავართ აირთაცვლის პროცესის შეფერხებამდე. და როდესაც ხდება აირთაცვლის პროცესის შეფერხება, ორგანიზმის მომარაგება ჟანგბადით, რა თქმა უნდა, უარესდება და ეს გავლენას ახდენს არა მარტო უშუალოდ ფილტვისა და მთელ სასუნთქის სისტემაზე, მთელს ორგანიზმზე. მისი განმაპირობებელი ფაქტორები არის, მრავალი ფაქტორი არის ძირაპლანზე წამოწეული. რატო გახდა ახლა ბოლო ათწლეულებში განსაკუთრებით აქტუალური? მოგეხსენებათ, რომ ეკოლოგია სამწუხაროდ მთელ პლანეტაზე და მათ შორის ჩვენ ქვეყანაშიც უარესდება და ეს გაუარესებული ეკოლოგიური მდგომარეობა, ჰაერის დაბინძურება ერთ-ერთი მაპროვოცირებელი ფაქტორი არის ამ პათოლოგიის განვითარებისათვის. ასევე დიდ რისკს წარმოადგენს პროფესიული რისკ ფაქტორები. ესეთ მავნე გარემოში დასაქმებული ადამიანებისათვის მძიმე პირობები, სადაც არის ჰაერში გაბნეული მიკროელემენტები, ესენი არიან დიდი რისკის შემცველები ამ პათოლოგიის განვითარებისათვის. მაგრამ მთავარი ფაქტორი, დაახლოებით 60-70% გამომწვევი ამ პათოლოგიის არის ის მავნე ჩვევა, რაც სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოების დიდი ფენისათვის არის დამახასიათებელი, ეს არის თამბაქოს მოხმარება. ეს ვითომ არც ისე ცუდი ჩვევა, ხო, ბევრი შეხედულებით არის, აი ძალიან
დიდი რისკის შემცველი ეს არ არის ახლა ეს ხაერძე და ლამაზი სიტყვებისთვის ნათქვამი. პირდაპირ სტატისტიკა მეუთითებს, რომ ესეთი მაღალი პროცენტი არის სწორედ გამომწვევი ამ პათოლოგიის. ერთი საინტერესო მომენტიც არის სტატისტიკა, აქამდე აჩვენებდა, რომ ეს ქოდით ძირითადად ბოლო 10 წლეულამდე მაინც ავადდებოდნენ მამაკაცები, რადგანაც მოგეხსენებათ, რომ მათში მწერველთა რიცხვი განსაკუთრებით მაღალია, მაგრამ ბოლო წლებში ამერიკის, ევროპის პოლონელთა საზოგადოების კვლევების მონაცემებით სამწუხაროდ ეს სტატისტიკა შეიცვალა ამ გენდერული მიმართულებით და ქალთა შორის ამ პათოლოგიის განვითარებამ თავის პროცენტული მაჩვენებლით გადაასწრო მამაკაცთა შორის ამ დაავადებით გამომწვევთა რიცხვს. ეს არის ფილმის პირდაპირი მტკიცება, რომ ეს არ ვიცი სხვადასხვა ფემინისტური თუ რაღაც სამხედროები თუ რაღაც. ყოველ შემთხვევაში წეველი ანდილოსნების რაოდენობა კატასტროფულად მატავლოს მთელ მსოფლიოში და შესაბამისად სტატისტიკაც უარყოფითად შეიცვალა ამ მიმართულებით. გასაგებია. ბატონო რეზო, აი რომ ახსნათ, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, როგორ უნდა მივხვდეთ, რომ თქვა ჩვენ ეს დაავადება გვაწუხებს და როგორ უნდა დავადგინოთ, რომ გვაწუხებს ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება? რა არის ეს თვითონ დეფინიცია, ანუ გამარტებაც ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, ეს მიუთითებს, რომ ეს უცებციდან არ ჩამოვარდება. ახლა არ არის ეს გრიპის ან პნემონიის მსგავსი პათოლოგია, რომ გუშინ არ იყო და დღეს უცებ გაჩნდა. ეს არის ეტაპობრივად ქრონიკული პროცესების განვითარების კვალობაზე ჩამოყალიბებული პათოლოგია, რომელსაც წინ უსწრებს სხვადასხვა წინაპირობები. ეს გამომწვევ მიზეზებს მოგახსენეთ. აქ წინაპლანზე იწევს ზოგადად ორგანიზმის იმუნიტეტის დაქვეითების საკითხები, სამწუხაროდ ეს სოციალური მომენტი აქ არ არის ბოლო პლანზე, როდესაც არის ზოგადი ორგანიზმის დაუძლურების, კვების დაქვეითების მომენტები, ზოგადად ორგანიზმის ბრძოლის უნარიანობის შემცირების საკითხები და სეზონური, თქვათ, იგივე გრიპოზული მომენტები ხშირად მეორდება. ხშირად არის ზეასაცურთ გიგზების პათოლოგიის ავადობის შემთხვევები და ეს უკვე ეტაპობრივად, როდესაც არ ხდება ამ კონკრეტული ფილტვის პათოლოგიის ბოლომდე კვალიფიციური მკურნალობა, შემდგომში იჩენს უკვე ეს ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება თავს, რაც გამოიხატება ქრონიკულად ფილტვის მიერ ჩივლების წინაპლანზე წამოწევით, როგორიც არის ქრონიკული ხველა, შეტევითი ხასიათის ნახვილის უკვათ პროდუცირება, ეს ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანი არის ამ დაავადების, სუნთქვის გაძნელება, შრომის უნარის ზოგადი დაქვეითება, ფიზიკური დატვირთვის კვალობაზე თავიდან შეიძლება იყოს მცირე ფიზიკური დატვირთვისას ეს სუნთქვის უკმარისობის მოვლენები, მაგრამ უკვე დაავადების პროგრესირებასთან დაკავშირებით, უკვე შემდგომ სტადიებზე შეიძლება უკვე მცირე და შეიძლება უმნიშვნელო ფიზიკური დატვირთვისას გამოიხატოს სუნთქვის უკმარისობა. და ეს სუნთქვის უკმარისობა არის ერთ-ერთი წინა პირობა, რასაც მოძებს მერე შემდგომში უკვე ფილტვებში მოგახსენეთ, რა ეს იწყება ეს ალეოლობიდან, შემდეგ მცირე პერიფერიული სასუნთქი გზების და ცენტრალური სასუნთქი გზების გადაგვარების კვალობაზე ფილტვის სასუნთქი მოცულობის შემცირება და ეს ყველაფერი განაპირობებს უკვე სიძარღოვანი ცვლილებების განვითარებას. მოგეხსენებათ, ეს ფილტვი გული ერთი მცირე წრეა, ერთი მიკრო სისტემა არის, მარტო ამაზე რო ვილაპარაკოთ, უკვე იქ ყალიბდება შეუქცევადი ეტაპური ცვლილებები, ფილტვის ქსოვილის პათოლოგია იწვევს ეს გურთან მისი დამაკავშირებელი სიძარღვების პათოლოგიას და უკვე პროცესში ერთვება უსიძახთა სისტემის პათოლოგიები. ანუ ეს არ არის რაღაც კონკრეტული ერთი სისტემის დაავადება, მისი განვითარების კვალობაზე უკვე მთელი ორგანიზმის ჩართვა ხდება ამ საკითხებში, იმიტომ რომ მოგახსენებათ, ადამიანი ერთიანი ჩაკეტილი
სისტემა არის და მის ერთი პათოლოგია განაპირობებს დანარჩენ ორგანოების დაზიანებას. ასე რომ ჩვენი ცხოვრების ჯანსაღის წესის დაცვა არის ერთ-ერთი რადიკალური ნაბიჯი, ერთ-ერთი ესეთი ფართომასშტაბიანი ნაბიჯი ამ დაავადების პრევენციის. რა თქმა უნდა, აქ ეკოლოგიის საკითხების მოყვარებასაც უფრო გლობალური პრობლემა არის, არის მნიშვნელოვანი მომენტი და ასევე სამუშაო და საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესება და პრევენცია ამ დაავადების განვითარების არის სწორედ თავდაცვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება და მექანიზმი. და მე მინდა აქ ვისარგებლო თქვენი ეთერით და სწორედ ამ კუთხით პირველად არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ ამიერკავკასიაში პირველი ესეთი ფილტვის ცენტრი დაფუძნდა ჩვენთან საქართველოში, აბასთუმაში, ხედულობაში მაქ აბასთუმის ფილტვის ცენტრი, რომლის ფუნქციაც არის როგორც რეაბილიტაციის მომენტები, უკვე ამ არ არის აქ მარტო ქოძზე ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების რეაბილიტაციაზე, აქ არის სხვა ქრონიკული პათოლოგიებიც, ამიტომ ფილტვების ქრონიკული დაავადებები უფრო ფართო სპექტს მოიცავს, გარდა ამ ქოძის არის აქ ქრონიკული ბრონქიტები, სარკოიდოზები, ემფიზემა, ასთმა და კიდევ მრავალი ჩამონათვალი. მათი რეაბილიტაციის გარდა ეს არის საპრევენციო მიმართულების ცენტრი, რომელიც პრევენციას მოახდენს გამაჯანსაღებელი კუთხით თავისი მრავალპროფილური მომსახურებით ამ დაავადების განვითარებას შეებრძოლება და ხელ შეუშლის. ასე რომ აი ეს მიმართულება, ახლა რეაბილიტაციის და პრევენციის მიმართულება საერთოდ აქტუალურია მთელს მსოფლიოში და მთელი მედიცინისათვის, მაგრამ ჩვენთან საქართველოში სწორედ ამ პულმონოლოგიური მიმართულებით პირველი ნაბიჯები იდგმება და ვფიქრობთ, რომ ეს შემდგომში უფრო დიდ შედეგებს მოიტანს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის გაჯანსაღების კუთხით. გასაგებია, ძალიან კარგი სიახლე არის ნამდვილად ჩვენს რეგიონში, რომ არსებობს ასეთი რამ და თქვენთან აბასთუმაში. და რომ ზოგადად რომ ახსნათ, ბატონო რეზო, როგორ ხდება ამ ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების მკურნალობა? თუდაც აი თქვენ ცენტრის მაგალითზე როგორ მიმდინარეობს და როგორ ხდება? მე როგორც მოახსენეთ, ეს კოდი, ეს არ არის აი მონოპროფილური რაღაცა ერთი მიზეზით განპირობებული პათოლოგია. აქ პირველ რიგში დიაგნოზის დასმაში წინა პლანზე არის ეს ანამნეზური, ანუ ცხოვრების ისტორიის, დაავადების ისტორიის შესწავლა, მისი განმაპირობებელი ფაქტორების შესწავლა და ანალიზი. და რა თქმა უნდა, როდესაც ფიქსირდება ამ დაავადების გაუმწვევი ძირითადი მიზეზები, მათი თავიდან აცილება არის პირველი მკურნალობის და რეაბილიტაციის თუ პრევენციის მომენტი. რა თქმა უნდა, აქ ჩვენ გულისხმობთ, რომ როდესაც მე აღნიშნე, რომ ესეთი მავნეჩვევა არის ერთ-ერთი გამაპირობებელი ამ დაავადების განვითარებაში, ამ მავნეჩვების მოხსნა და დახმარება, რომ ადამიანმა თავი დაანებოს თამბაქოს მოხმარებას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. შემდგომი ეტაპი ამ ანამნეზური მონაცემების და ისტორიის შესწავლის შემდგომ ხდება ინსტრუმენტარული ლაბორატორიული კვლევები, რა თქმა უნდა. ეს გულისხმობს როგორც რადიოლოგიურ, აქ გულისხმობს როგორც რენტგენოლოგიური, ესე კომპიუტერული ტომოგრაფიული კვლევები, მე ზოგადად ვლაპარაკობ ამ დაავადების დიაგნოსტირების კუთხით, ასევე სხვა კლინიკური ლაბორატორიული გამოკვლევები და ძალიან მნიშვნელოვანი არის გარეგანის სუნთქვის ფუნქციის შესწავლა. ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული სპირომეტრი, ესე უფრო იცნობს მოსახლეობა ამ კვლევებს. ამ მონაცემების შეჯერებით ისაზღვრება ფილტვის და საერთო სასუნთქი სისტემის დაზიანების ხარისხი, ლოკაცია, მათი გაუმწვევი ეტიოპათოგენეზური მომენტები და ხდება ამ გამაპირობებელი ფაქტორების კუპირება. ამ დაავადებას ახასიათებს ქრონიკული მიმდინარეობა თავისი გამწვევებით და სწორედ მისი ხარისხის შეფასებაში, თუ როგორი, რა ხარისხის
დაავადებასთან გვაქვს ზოგადად კი ქვია ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, მაგრამ თავისი განვითარების ხარისხებით ის რამ ეს არ იქნება ახლა ძალიან დეტალებში ჩასვლა ალბათ ფართო აუდიტორიისთვის საინტერესო, მაგრამ იმის სიმძიმის მიხედვით რომ რამდენად ხშირად ხდება ამ ქრონიკული პროცესების ერთი წლის განმავლობაში ან ბოლო პერიოდის განმავლობაში გამწვავება უკვე ისაზღვრება დაავადების მხარეში, რაც უფრო ხშირია, თქვათ, ერთჯერ, ორჯერ წლის განმავლობაში გამწვავების შედეგად ჰოსპიტალიზაციის მომენტები, რა თქმა უნდა, ეს თავისთავად მიუთითებს ამ პათოლოგიის განვითარების უფრო მძიმე მხარეში. შეიძლება თავიდან ეს პირველი მეორე სტადიისათვის ეს манифестиრება субъектური ჩივლების არ იყოს მაინდამაინც ახლა თვაშის საცემი და არ იყოს ერთი შემაწუხებელი, მაგრამ უნდა გვახსოვდეს რომ ოდესაც საქმე გვაქვს სასუნთქი გზების ხშირ ავადობასთან, მასთან ბიბულ ამ субъектურ ობიექტურ ჩივლებთან უნდა ჩატარდეს ეს ყველა პრევენციული ღონისძიება, რომ ამ დაავადების პროგრესირება და გართულება შემდგომში არ მოხდეს. ეს კიდევ ერთხელ შეიძლება ძალიან ჯიუტად ნათქვამად გამომივიდეს, მაგრამ მედიცინის ანდაბანი არის სწორედ ის, რომ უფრო ადვილია დაავადების გამომწვევთა თავიდან ბრძოლა, თავის დაცვა, ვიდრე უკვე ჩამოყალიბებული პათოლოგიის დამარცხება. ამიტომ პრევენციულ ღონისძიებებს ძალიან საცხოვრების წეს ყველა საერთო შემთხვევაში ექიმთან კვალიფიციური კონსულტაციის აღება, მიღება, გამოკვლევების სისტემატური ჩატარება საჭიროების არსებობის შემთხვევაში, ადეკვატური მკურნალობის ჩატარება ამ გამწვავების პერიოდში იძლევა იმის გარანტიას, რომ ეს ფილტვის პათოლოგიები შემდგომში არ გარმავდეს და არ მიიღოს ისეთი რთული ფორმა, რასაც წარმოადგენს ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება. გასაგებია, მადლობა პასუხისთვის. ბატონო რეზო, აი ხა არის ისეთ სიტუაციაში ვართ ჩვენ, არამარტო საქართველო, არამედ სოფლიო ვებძვით ასე თქვა პანდემიას, რომელსაც კორონავირუსი, ეგრეთ წოდებული COVID-19 ქვია. აი რამდენად საშიშია კორონავირუსი, COVID-ი ფილტვის ქრონიკული ობსერვატორული დაავადების მქონე პირებისთვის. იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვეხსმის, რომ ფილტვზე ჰქონდათ პრობლემა, თუნდაც რაღაც გარდაცვალება და რადგან ესეთი წამყვანი არის ესეც, ამასთან დაკავშირებითაც რომ აუხსნათ ჩვენ მსმენელს. ეს ახალი ვირუსი არის მოგხსენება და ემპირიული გამოცდილება სამწუხაროდ მთელი მსოფლიოსთვის არც ისე დიდია, რომ რაღაცა ძალიან ესეთი კონკრეტული დასკვნების გამოტანის საშუალებას იძლეოდეს ამა თუ იმ თანდევი პათოლოგიების არსებობის შემთხვევაში, მაგრამ ერთი ცხადია, ეს ვერაგი ვირუსი განსაკუთრებით იბრძნობს თავს ლაღად, სადაც ზოგადი ორგანიზმის იმუნიტეტი არის დაქვეითებული და საქმე გვაქვს სხვადასხვა ქრონიკულ პათოლოგიებთან. ეს გამონაკლისი არ არის და არ შეიძლება იყოს ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება, ამიტომ მოგახსენეთ, რომ ეს არის მთელი ციკლი პათოლოგიური პროცესების განვითარებისა, სადაც იწყება ერთი მცირე ალვეოლის თქვა დაზიანებით პერიფერიული სასუნთქი გზების პათოლოგიით, ყალიბდება მისი გამავლობის შემთხვევაში მთელი ესეთი უმნიშვნელოვანესი სისტემის წყობრიდან გამოსვლა თუ არა მისი ფუნქციონირების მნიშვნელოვნად შესუსტება, როგორც ეს სასუნთქი სისტემა. ფილტვები არის ადამიანის ორგანიზმის კარიბჭე და როდესაც ეს კარიბჭე დაზიანებულია, რა თქმა უნდა, სხვა პათოლოგიების განვითარებისათვის ჩვენ და სამწუხაროდ ეს წარმოადგენს გაცილებით ხელშემწყობ და წამახალისებელ ფაქტორს. ამდენად რისკ ჯგუფი ნამდვილად არის ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების მქონე პაციენტებისათვის COVID ინფექცია და განსაკუთრებით მოფრთხილება და თავის დაცვა არის ამ პათოლოგიის მქონე პაციენტებისათვის ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია. იმიტომ რომ
ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გართულება, რაც ახასიათებს COVID ინფექციას, მოგახსენებათ, ეს ყველასთვის საყოველთაოდ ცნობილია, რომ უმეტესი, რა თქმა უნდა, არის სხვა კოაგულაციური მომენტების სისხლის შემადგენლობელი და სხვა ორგანოების დაზიანების მნიშვნელოვანი წილი, მაგრამ ლომის წილი სამწუხაროდ ამ COVID ინფიცირებულთა მდგომარეობის გაუარესებისა მოდის სწორედ სასუნთქვის სისტემის პათოლოგიაზე, აქ სხვადასხვა მძიმე რთული ანთებების განვითარებაზე და სადაც უკვე არის წინაპირობა, რომ ისედაც არის ფილტვის ქსოვილი დაზიანებული და მისი ბრძოლის უნარი ამ კუთხით შემცირებული, რა თქმა უნდა, რაც უნდა სამწუხარო იყოს, რისკი ამ პაციენტებისათვის გაცილებით მეტი არის, რომ უფრო არასასურველი მიმართულებით განვითარდეს ეს ინფექცია ამ პაციენტებში. მაგრამ ეს არ არის ახლა ვთქვათ, მოგესალმებით, მედიცინა არ არის მათემატიკა, რომ ორჯერ ორი ოთხია, ზუსტად ამ დეფინიციით მოხდეს პროცესების წარმართვა. ეს აუცილებელ მტკიცებით ფორმულაში არ შეიძლება იყოს მიღებული, რომ ვინც არის ამ პათოლოგიით დაავადებული, რომ აუცილებლად მძიმე ფორმით და მაინდამაინც ამ ფილტვების ანთების მძიმე ფორმებით წარიმართოს, სავსებით შეიძლება და ძალიან სასიხარულოა, რომ დიდი წილი COVID ინფიცირებულთა მიმდინარეობის კლინიკის მიმდინარეობს მსუბუქი და ზოგჯერ უსიმპტომო შემთხვევებით. რა თქმა უნდა, ეს მსგავსი ამის იმედიც არის, რომ COVID დაავადებულ პაციენტებში ესეც წარმართვის მსუბუქი მიმართულებით, მაგრამ გამორიცხვა იმისი, რომ ეს უფრო მეტი შანსით დამძიმდნენ და უფრო რთულად წარიმართოს ამ პაციენტებში COVID ინფექცია გაცილებით მეტი არის. ბატონო რეზო, აი ნუ თქვენ ხა ისაუბრეთ, მაგრამ მაინც ცოტა რთული მოსასმენი არის იმ პაციენტებისთვის, როცა ესმით, რომ ეს დაავადება აქვს და პლუს კიდევ არსებობს ასეთი პანდემია, რაც არის მსოფლიოში და კიდევ ახალი დაავადება გამოჩნდა. ჩვენ ხშირად გვესმის, რომ უნდა გავიკეთოთ პირადად თავი დავიცვათ მსგავსი, რაი რამე კიდე სხვა ხომ არ უნდა მოიმოქმედონ იმ პაციენტებმა, რომლებიც არიან ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების მქონე პირები, რომ თავი დაიცვან კორონავირუსისგან? კიდე დამატებით თქვა, თუ არის და ის რაღაც ყოველდღიურად რა შეეცეთ საქმე, აი რაიმე კონკრეტული ცალკე აღებული რეკომენდაცია მათთვის არ არსებობს და არ შეიძლება არსებობდეს, იმიტომ რომ ეს ზოგადი ინფექცია არის, არ არჩევს, ის ქოდიანია, ზოგადი ჯანმრთელია, ეს ყოველთ ენდოკრინული პათოლოგიები აწუხებს, გულ-სისხლძარღვთა პათოლოგიები აწუხებს. ეს ინფექცია ყველასთვის ერთნაირად მოსაფრთხილებელია, თავდასაცავია და ის ელემენტარული, მაგრამ ზოგჯერ ჩვენი სიჯიუტი თუ გულგრილობი თუ რაღაც სკეპტიციზმის თუ უაზრო ოპტიმიზმიდან გამომდინარე მრავალი ფაქტორია სამწუხაროდ ის, რომელიც გვაფერხებს ესეთი ელემენტარული თავდაცვის საშუალებების გამოყენებისა, რასაც მთელი მსოფლიო გვირჩევს, მთელი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, ჩვენი წამყვანი სპეციალისტები, რომ ეს არის პირველ რიგში სოციალური დისტანციის დაცვა, პირბადის დატარება, ელემენტარული ხელის ჰიგიენის დაცვა და სახესთან კონტაქტის საკუთარი კიდურების კონტროლი, ალბათ ერთ-ერთი არც ისე უმნიშვნელო ფაქტორია, მაგრამ სამწუხაროდ ეს არის ის ზოგადი რჩევები, რომელიც უნივერსალურია ყველა პათოლოგიისათვის. და ასევე აი სოციალურ პასუხისმგებლობაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ როდესაც ეს კოდიანსაც ეხება უკოდოსა და სუყელას, როდესაც რაღაც საეჭო გაჩნდება ამ პანდემიის ფონზე, ვებრუნთ ახლა თავს, ისე არის ყველაზე სასუნთქი გზების კატარალური მოვლენები თუ სურდო, ან ისეთი მანიფესტირებული სიმპტომები, როგორც არის სუნთქვის გემო, სუნის დაკარგვა, რაღაც ესეთი ზოგადი დისკომფორტი, რაღაცნაირად უნდა ჩვენ თვითონვე
მოვერიდოთ გარშემოყოფებთან კონტაქტს, რაც თვითიზოლაციისკენ უნდა გადაიხაროს ჩვენი ყოფა და შეძლებს და გვარად მოახდინოთ ჩვენი ჯანმრთელობის კონტროლი. Ანუ ეჭვი ამ შემთხვევაში გამართლებული არის, რომ რაც უფრო მეტად გაუფრთხილდები ჩვენ თავს, ის ამით უფრთხილდები ჩვენს ვერძი მდგომს, ჩვენს მოყვას, ჩვენს მთელ საზოგადოებას და ესე ერთმანეთის დაცვით და ერთმანეთის გაფრთხილებით ალბათ უფრო მეტ შევძლებთ, ვიდრე აი ინდივიდუალურად ჩვენ ჯავშანი ჩავისვათ და ყველანაირად მარტო ინდივიდუალურად ვიყო დაცული, სამწუხაროდ ეს მთელი საზოგადოების პრობლემა არ და ვთქვით გაფრთხილებით მთელმა საზოგადოებამ უნდა ვიფიქროთ ამ ვერაგი დაავადების კან თავის დაცვაზე და თავის არიდებაზე. ასევე არის რაღაც ზოგადი რეკომენდაციები, თქვათ იგივე იზოლაციაში მყოფი პირებისათვის ან ამ საეჭო შემთხვევების გაჩენის შემთხვევაში რა ზოგადი ღონისძიებებს უნდა მიმართოთ. ერთი ის არის, რომ აი წყალი არის უბრალო წყალი. ეს არის ჩვენი ყოფის ესეთი მნიშვნელოვანი ელემენტი, რომლის უგულებელყოფაც სამწუხაროდ ხდება ჩვენ საზოგადოებაში განსაკუთრებით, აი ასაკოვან ადამიანებს ეხება თუ რა. რატომღაც არის ამის ალბათ სუბიექტური, ობიექტური რაღაც გამოპირობებელი ფაქტორები, მაგრამ ასაკოვან ადამიანებს განსაკუთრებით აი ეზარება თუ არ უნდათ ამ წყლის მიღება და დღის განმავლობაში ისინი ღებულობენ ძალიან მცირე რაოდენობით წყალს და ორგანიზმი ფაქტობრივად მიდის ხოლმე გამოშრობის პირამდე. ეს ზოგადად და ეს განსაკუთრებით საშიში არის ამ შექმნილ ეპიდემიოლოგიური სიტუაციის ფონზე, რადგანაც აი მარტივი ელემენტარული ინფორმაცია, რომელიც ბევრისთვის ცნობილია, უბრალოდ შეიძლება შეხსენება გაჭირდეს, ადამიანის ორგანიზმი 90% შედგება წყლისგან. მთელი ჩვენი ორგანოები, უჯრედები, ისე ძირითადად შემავსებელი არის ამ სასიცოცხლო სითხეზე დამოკიდებული და მისგან შედგება. და როდესაც მისი მიწოდების დეფიციტი არის ორგანიზმში, ორგანიზმი არის თვით რეგულირებადი სისტემა და ეს ამ თვით რეგულირებაში ვარდება ესეთი მნიშვნელოვანი ელემენტი, რაც არის მისი ძირითადი შემადგენლობის დეფიციტის შექმნა. და ეს იწვევს მთელი ორგანიზმის ბრძოლისუნარიანობის მკვეთრად შეფერხებას, შემცირებას და ყველა ინფექციისთვის ხდება ხელმისაწვდომი. აი ყველასთვის ალბათ არის ესეთი ნაცნობი სურათი, რომ მოიწამლაც სურათ გახდა რაღაცა და მიდის ავტობუსში და რა ხდება ამ პირველი ეგრეთ წოდებული წვეთოვანის დადგმა, ნუ ვენაში ინექცია და ხდება ხელოვნურად სითხის შეყვანა, რომლის აბსოლუტური უმრავლესობა არის ჩვეულებრივი წყალი, ნუ რაღაც მინარევების, ანუ წყლის დეფიციტის შევსება ხდება ორგანიზმში. და ეს განსაკუთრებით ეს არის რამოდენიმე მიზეზით განპირობებული, რომ ის დეზინტოქსიკაციური თვისება, რასაც გააჩნია ამ სითხეს და მთელი ორგანიზმი ირეცხება მარტივად, რო თქვა ამ სითხით, რაც არის ორგანიზმისთვის უარგისი პათოლოგიური ან პათოლოგიური პროცესების მიმდინარეობის შედეგად დაშლის პროდუქტები, ხა ძალიან ისე პოპულარული ნაზე მე და თქვა, მათი გამოტანა ხდება. და როგორც აი სარეცხის გარეცხვა მცირე ზომის თასში ცოტა რაოდენობის წყლით გაზნელებულია, ასევე გაზნელებულია წყლის დეფიციტის შემთხვევაში ორგანიზმიდან პათოგენური ნივთიერებების გამოდება. და ამდენად ამ პათოლოგიასთან ეს კოვიდი იქნება თუ სხვა ინფექცია, ბრძოლისათვის ორგანიზმს ჩვენ ვასუსტებთ და არ ვაძლევთ მას თვითრეგულაციის ფუნქციის შესრულების უნარს. ამდენად ამ პათოლოგიის განსაკუთრებით კოვიდის პირობებში ძალიან მნიშვნელოვანია დღის განმავლობაში საკმაოდ რაოდენობით სითხის მიღება. მინიმუმ საშუალო და ნორმალური კონფიგურაციის კონდიციის კონსტიტუციის ადამიანისთვის 2 ლიტრი წყალი არის ის აუცილებლად მისაღები რაოდენობა, რაც ადამიანმა უნდა მიიღოს. ახლა აქ წარმოიშვა ხოლმე შეკითხვები აი წნევასთან დაკავშირებით, ის სხვა მექანიზმით რეგულირდება,
რეაბსორბციის მომენტები, რომ სიძლავებში წყალი რაოდენობით გადავა, ეს არის სხვა კვებით რაციონზე და სხვა პათოლოგიები და სხვა ორგანიკით განპირობებული, მაგრამ ეს რაღაც უნდა გვახსოვდეს, რომ განსაკუთრებით ამ პირობებში, COVID-თან ესეთი ჩვენი თანაცხოვრების პირობებში, ორგანიზმის თვის ხელოვნურად წყლის დეფიციტის შექმნა, ეს არის ამ ინფექციის ხელშეწყობა და დახალისება. ამდანაც აი ეს მარტივი რაღაცა სითხე განსაკუთრებით ამ თვით იზოლაციაში თუ ამ სენტარ მებრძოლ ადამიანებს ერთი უნივერსალური ძალიან მარტივად შეასრულებელი რჩევა უნდა მიეცეთ, რომ გაჩილება დიდი რაოდენობით წყალი უნდა მიიღო. მეორე არის იგივე კოაგულაციის მომენტები, რომ მატულობს. ეს რას ნიშნავს? სისხლის შესქელება უფრო ძლიერდება და წინა პლანზე იწვევს. სქელდება ის, სადაც არის გამათხევადებული. ეს ძალიან მარტივად მინდა, იცით, რომ ახლა აქ რომ დავიწყოთ რაღაც ესეთი მაღალფარდოვანი და ვიწრო მეცნიერული ტერმინების ხმარება, ალბათ არ იქნება უპრიანე. როდესაც სითხე აკლდება ორგანიზმ, შედედებაც უფრო უკანა პლანიდან წინა პლანზე იწვევს და უფრო რთულდება და მიზეზი ხდება ხომ უფრო შედარებით? თუ ადვილად ხდება. ამ პერიოდში უნდა იყოს ეს ფიზიკური აქტივობა, ეს თვითიზოლაციაში მყოფი პირებისთვის, იგივე ამ სენით დაავადებული პირებისთვის ეს ფიზიკური აქტივობა, როდესაც მთელი ორგანიზმი ტონუსშია, ორგანიზმის ტონუსში ყოფნა ნიშნავს სიძრავების ტონუსში ყოფნა, სიძრავთა ტონუსში ყოფნა ნიშნავს მათი ტრანსპორტირების ფუნქციის ტონუსში ყოფნას, მთელი სიზბადი და სიძრავოვანი სისტემა, როდესაც არის მობილიზებული, აქ თრომბები არის მის საშუალებად კლებულობს. საშუალი იქნება თუ ჩვენ რაციონს გადავხედავთ, აქ საშუალი არის, რომ ცხოველური ცხენების შემცირება უნდა მოხდეს, თქვა კარატი ჩამოსვლის. ბატონო რეზო, ბოდიში გიხდით, ძალიან ცუდად ისმის. ხელახლა რომ თქვათ? ასევე მნიშვნელოვანი არის ჩვენი საკვები ისმის. ახლა არის მის, ცოტა უკან რომ გაიწევთ და კაცთან წინ მოხვედით და აი ხელახლა რომ თქვათ. ესე ჩასულული იქნება ჩვენი კვების რაციონის ოპტიმალიზაცია, აქ სასურველი არის, რომ ცხოველური ცხენების ჩანაცვლება მოხდეს მცენარეული ცხენების და კარაქის ზეთის, შაქარი, მარილი შეიზღუდოს ჩვენს რაციონში და ისეთი პროდუქტების მიღება ხდეს ინტენსიური, როგორც არის ვიტამინებით გაჯერებული პროდუქტები, შეიძლება ბატონო რეზო, ცუდად ისმის და ახლა კიდევ ბოლო კითხვას დაგისვამთ. გადაცემის ბოლოს მადლობა მინდათ გითხრათ, რომ ასეთ საინტერესო რჩევები და მოსაზრებები მოვისმინეთ თქვენგან. კიდევ ერთხელ რომ აღვხსნათ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ეთერის ბოლოს, დაგვიანებულმა მკურნალობამ რა შეიძლება გამოიწვიოს იმ პირებისთვის, ვინც არიან ასე ვთქვათ ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების მქონე პირები და საბოლოოდ რომ შევაჯამოთ რჩევები და რეკომენდაციები, რას მივცემთ პაციენტებს და ვთქვათ ვინც შეიძლება იყოს სამომავლოდ ამ დაავადების მქონე პირი. მათ მიშვებურ შემთხვევაში მოგახსენებთ, რომ ეს ძირითადი პათოლოგიური პროცესები ვითარდება უკვე ძალიან
mikroskopu dönemde, alveoloji dönemde, alveoloji arası istediği tadı, sakınca elementi sağlıklı var. Sağlıklı var. Sağlıklı var. Şemerte böyle bir sonu bit. Çanakçılı var. Bilgis. Arantiniz. Dali okuyacağız. Bak, sedeban Bilgis sastosu tevarı var. İş tevarı var. Sağlıklı var. Jardanis, şemodini bulmanın içinde var. Daşı ocağı izgâti. Oradan ilgili de sağlıklı var. Rodizas, Ares Parto, Cine var. Es İtos, Aramato, Bilgis. Şöyleyiz, lokal bir dağdere basıyız. Aranın casağı, çoğut kavlarına sahtes, tez oradan. Eş şey var, iş olmuş arkadaşı. Anı kanalıyor, sıkıntı bir dağdere var. Açıkı kanalıyor, çoğut biz, okumaksı biz kalırız matematikçe. Biz okumaksı biz matematikçe kalırız. Biz tanıklarına bir oluruz. Sonra da fizikuli aktivobis, stasyonsuz kalesli kemseye basın proporsiyonlar. Yerde yasasurbis, manisurbis kalesli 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 onların bir şey koşu şeyi diyorlar. Allah konuları şeyler çoğunluğu ne yapacağız. Bir fesasyon sorunu koşu konu sağlar. Rasyonel oluyor. O sorun var. Nasıl koşuyoruz? Allah kurulu bir üniversite prosesinde bir türlü fesasyon sorunu var. Bu sorunluğun bir şeyde var. Tam esnitörs, temel davranımız. Kartı olmaz. Şey okuyamadan. Mesela çabalık, kavut ve kanalıkları bağında savunalı şeyleri. Ესე იგი, რაც დროულად იქნება, რაც საწყის ეტაპზე იქნება, ეს მკურნალობა ჩართული ამ დაავადების, მით უფრო მეტია შანსი მისი რემისიის, მისი გაუარესების თავიდან თავის დაღწევის. Და ძალიან მარტივად რო ვთქვათ, რაც ადრე დაიწყება ეს მკურნალობა, მით მეტი ალვეოლა, მით მეტი ნაწილი ფილტვისა გადარჩენილი და შენარჩუნებული იქნება. Და ახლა უბრალოდ ლოგიკურად და ძალიან ისე მარტივად რო ვთქვათ, რაც უფრო მეტი ნაწილი ფილტვისა იქნება დაზიანებული, რაც აუცილებელი პირობა არის, რა თქმა უნდა, ეს დროში გამფენილი ამ დაავადების პროგრესირებისა და განვითარების კვალობაზე, მით უფრო თან ეს აღსანიშნავია, რომ ეს არ არის დაზიანება, რომელიც აღდგენადია. ეს რაც შორს მიდის, უკვე შეუქცევადი პროცესები ვითარდება ფილმში. ანუ ის ფუნქცია, რასაც აქვს ამ ალვეოლებს, რომ ჰაერის ცვლა მოხდეს, ისინი ენაცვლებიან ჩვეულებრივ შემაერთებელი ქსოვილით, რომელსაც არ აქვს ეს თვისება, რომ აერთა ცვლა მოახდინონ, და თავის ფუნქციას ფილტვი ნენელა კარგავს. რაღაცა დონეზე აქვს ორგანიზმის კომპენსაციის უნარი, მაგრამ სამწუხაროდ თუ მოხდა ამ პროცესების მიშვება და გაღრმავება, უკვე ისე დონეზე შეიძლება განვითარდეს პათოლოგია ფილში, რომ განვითარდეს საბოლოოდ სიცოცხლესთან შეუთავსებელი მომენტები. Და სავარაუდო შედეგი შეიძლება გამოიწვიოს უკვე გაღრმავებულმა პროცესებმა ადამიანისთვის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის დროულად ექიმთან მისვლა. Prevenciyam davadebis, rats mogaxsenet aris amadrame faktoridan da ert-erti zalyan mishvonani faktori aris tambakus tsevis tavis daneboba shemtsireba tu magrame shemtsireba tsare tset ekhla ese tavis motqulebis momenti ekhla edbashad moklavkas tu nenela es ar aris ekhla zogadit nikotinis da tskhentan asotsirebuli ragats andazebis es pirdapir es კვამლი სპობს იმ ალვეოლებს, იმ
უჯრედებს, რომლებიც გვასუნთქებენ და გვაცოცხლებენ და ეხლა ამას ერთბაშად მოაკლევინებთ წვეწოთებით, ეს არის უკვე დროისა და სივრცის ფილოსოფიურ საკითხებში განსახილველი მომენტები, მაგრამ ცოტა ბევრია ეს აზიანებს და თან შეუქცევა და აზიანებს ფილტვის სასიცოცხლო უჯრედებს. ეს ძირითადი რჩევა და დანარჩენ ახლა ეკოლოგიისა და შრომის პირობების გაუმჯობესების საკითხები, ეს ფართო საკითხებია და ეს სამწუხაროდ ერთი და ორი ადამიანის მთელი სახელმწიფოს ზრუნვის საკითხი არის და ამხრივ ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი არის შრომის ინსპექციის ჩამოყალიბება ჯანდაცვის სამინისტროში, რომელიც ძალიან ინტენსიურად მუშაობს ამ შრომითი პირობების შესწავლისა და გაუმჯობესების კუთხით და ზოგადი ორგანიზმის გამაჯანსაღებელი მომენტები. Ვახსენეთ, როდესაც ზოგადი ადამიანის იმუნური სისტემა გაძლიერებული და მისი ბრძოლის უნარიანობა გაზრდილი არის, ყველა პათოლოგიასთან განკვლავება, მათ შორის ამ პათოლოგიასთან, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, უფრო ადვილად და მარტივად ხდება. Და კიდევ ერთი ფაქტორი, მე ძალიან აღნიშნე და არ მინდა ახლა თვით რეკლამაში და არ მას ჩავამართოს, მაგრამ ამ მიმართულების განვითარება, რომელიც პირველი წარმომადგენელი არის ფილტვის, ნავასთუნის ფილტვის ცენტრი, ეს არის ახალ მიმართულება ქართულ მედიცინაში, პულმონოლოგიური რეაბილიტაცია, ესეთი ცენტრების გახსნა და ფუნქციონირების გაძლიერება მთელი ქვეყნის მასშტაბით, ალბათ მომავალში უფრო ფართო მასშტაბით წარიმართება და ესეც ერთ-ერთი ძალიან გადადგმული ნაბიჯი იქნება კონკრეტულად ზოგადად ჩვენი მოსახლეობის გაჯანსაღებით და კონკრეტულად ამ დაავადების პრევენციისა და რეაბილიტაციის კუთხით. მაგრამ რაც არსებობს ჩვენ ხელში, არსებული შეიძლება მაქსიმალურად გამოვიყენოთ და გავუფრთხილდეთ ჩვენ თავს ერთმანეთს და დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება. Მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ რეზო, საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა. მე ჩემს მსმენელს და მაყურებელს უნდა დავეფშვიდობა და შევახსენა, რომ ჩვენ საუბრობთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ფილტვის ქრონიკულ ობსტრუქციულ დაავადებებზე, მის გამომწვევ მიზეზებზე, თუ როგორ უნდა მოხდეს მათი მისი მკურნალობა, ზოგადად რამდენად საშიში დაავადება და ეხა კი როდესაც პანდემია არის ქვეყანაში, ასევე ორივე დაავადების მქონე პაციენტებმა როგორ დაიცვან თავი. Ამ საკითხებზე კი საინტერესო რჩევებს და ასე ვთქვათ, საინტერესო რჩევებს გვაძლევდა აბასთუნის ფილტვის ცენტრის დირექტორი რევაზ ჟღენტი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო ეზო, მადლობა სკიპტის გადაცემაში მონაწილეობისათვის და დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ, გისურვებთ ჯანმრთელობას თქვენ ყველა თქვენს თანამშრომელს, თქვენს მსმენელს, სრულიად საქართველოს. ერთად გადავაგორებთ ამ ჭირსაც და შემდგომში გავაგრძელებთ ყველანი ჯანმრთელ, ჯანსაღ, ეკოლოგიურად სუფთა გარემოში ცხოვრებას და ერთმანეთს გაფრთხილებას. კარგად ვზრუნდებოდი, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მადლობა კიდევ ერთხელ, მე კი ჩემს მენელს და მაყურებელს მომდევნო ხუთშაბათამდე დავემშვიდობები დროებით.